მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს მინდა განსხვავებული ვიდეო შემოგთავაზო, ასე ვთქვათ, მანქანაში არადაფასთან, ჩემს პრობლემასთან დაკავშირებით. რა მოკლედ, რა პრობლემა მაქვს? ანუ ჩექს არ ანთებს მანქანა, ჩვეულებრივად მუშაობს ყველაფერი კარგად, უბრალოდ დიაგნოსტიკის აპარატზე რომ შევაერთე, ამომიგდო, რომ ვენტილაციის სისტემა არ მუშაობს რა კონკრეტულად. ანუ იდეაში რო არ მუშაობდა ვენტილაციის სისტემა, ეს თავიდან შევამჩნიე რა და მაგიტო შევაერთე მოკლედ დიაგნოსტიკის აპარატზე. აი ეს ღილაკი რა მოკლედ, ეს air conditioner-ია და აი ეს რო გარედან ჰაერი შემოსვლა რო დაბლოკოს. და მოკლედ ჩვეულებრივად ჩეკებს არ ანთებს, შემიძლია კიდეც რო განახოთ პრინციპში რო პრობლემა არ არის, მაგრამ ნუ ეს პრობლემა აქვს რა. ჩვეულებრივად იქოქება ყველაფერი მუშაობს იდეალურად. და მოკლედ სანამ ახლა ეს გამოვიწერე, ეს გავაკეთე მე დიაგნოსტიკა, გავაკეთე მოკლედ ადრე და შესაბამისად სენსორი გამოვიწერე, მაგრამ სანამ შევცვლი ამ სენსორს, მინდა ეს ასე ვთქვათ გაჩვენო თქვენ როგორ კეთდება ეს დიაგნოსტიკა რა, რამდენად მარტივია და მარტივი პრობლემის მოგვარება რო შეგიძლიათ რა. აი კიდე ერთხელ, ერთი არის ბრეიკი და ესა ბელისა ღვედია, მე ანთებული, დანარჩენი პრობლემა არ არის რა. აი ეს ნაწილია ფაქტიურად, რაც გამოვიწერე, რაც უნდა შევცვალო, ეს არის humidity სენსორი, ტენიანობის სენსორი, რომელიც ფაქტიურად თურმე არეგულირებს აი ამ რაღაცას, ჰაერი რო ჩაიკეტოს გარეთ არ შემოვიდეს. ნუ ჰაერის ჩაკეტვა როგორც ის ეხა ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქციაა იქიდან გამომდინარე, რომ დღევანდელ პირობებში, შესაძაც უამრავ მანქანას კატალიზატორი არ აქვს და DPF ფილტრი მოხსნილი აქვს და საცობში დგეხარ, ფაქტიურად კიბოს იკიდებ რა. და თუ არ ჩაკეტე გარედან ჰაერის შემოსვლა, ძალიან სერიოზული პრობლემის წინაშე დგეხარ, ჩათვალე. დიაგნოსტიკაში გამოვიყენებ, რაც მინდა რომ გაჩვენოთ თქვენ, ეხა კიდე შევაბრუნებ კამერას. რაღაც ახალი აპლიკაცია ჩავწერე და მოკლედ მომეწონა. აი ეს ვიდეო აპლიკაციაზე მოგსაუბარი, რომელთაც ესე წერ. ეს Autelis ის არის. Bluetooth თავია, მარტო თავი მოდის და დანარჩენს აპლიკაციას ტელეფონში გადმოწერ AP200-ია. აი ძალიან მომეწონა სხვათა შორის, სრულ დიაგნოსტიკას აკეთებს, აქვს ცოტა ადაპტაციის ფუნქციებიც. და ისეთია რა, აი ოჯახში რომ უნდა კონდეს, თუ ერთი და ორი მანქანა რო ყავს, ერთი მანქანა საჩუქრად მოყვება ერთი ბრენდი, რომელიც გინდა აირჩევ და მეორე შეგიძლია იყიდო, მიახლოებით $21 იყის რა. კიდევ ერთხელ, ყველა მანქანის ბრენდის ყიდვა შეგიძლია, შეზღუდვა არ არის მაგაზე. დიაგნოსტიკას აკეთებს ჩვეულებრივად კარგად, მოუკეთ მომწონს რა. ეგ არის, შევაერთებ ახლა ამას მე. მოკლედ კიდევ ერთხელ, ეს არის OBD2 პორტი, მეკითხებიან ხოლმე რომ OBD2 რა არის, OBD1 რა არის. ანუ ეს არის OBD2 პორტი 16 კბილიანი ესეთი ფორმის, თუ თქვენს მანქანას ესეთი ფორმის შესაძლებელი აქვს, აი აქ საჭის ქვემოთ აქვს, ან აი ზოგს აი აქ აქვს. იქეთ ხარეს არ მინახავს, აი მე არც ერთ მანქანას, თუმცა ზოგს იქეთაც ქონია. და ის არა ქვია, მოკლედ აი აქ შევაერთებ და დანარჩენს ახლა გაჩვენებთ თვითონ ეკრანს ჩავწერ როგორ ვაკეთებ დიაგნოსტიკას და რამდენად მარტივი. აი შევაერთე. ესე იგი, როდესაც შეაერთებ, ეხა მე მოკლედ მეგობრებო ეკრანს გავთიშავ და გადავალ ძირითადად ეკრანის ჩაწერაზე. არაფერი არ არის მეტი აქ, რაც მინდა და რომ ენახებინა თქვენთვის. ერთადერთი რომ ignition-ი უნდა იყოს დაქოქილი მდგომარე, დაქოქილი კი არა და ძრავი გამორთული, ოღონდ ზაჟიგანია გახსნილი, რომ ესე ჩვენს ენაზე რო თქვა, აი ამას დავაწვევი, ჩვეულებრივად ჩაირთვება და ეხა გადავალ თვითონ აპლიკაციაში რა, ჩემს ეკრანს გავთიშავ და გადავალ აპლიკაციაში, ესე იგი Autelis აპლიკაციას გადმოწერ ჩვეულებრივად. ეს არის აპლიკაცია, გადმოწერ ასევე, აი აქ აქვს ამერიკული მანქანებისთვის და აზიური მანქანებისთვის. ნუ ამერიკული მანქანებისში უნდა შეხვიდეთ ახლა თქვენ, ჩემი კონკრეტული მოდელი, უფრო სწორად მე უნდა შევიდე, იმიტომ რომ ჩემი კონკრეტული მოდელი ამერიკულია. და ვიწყებ ჩვეულებრივად დიაგნოსტიკას რა. აი
automatic selectionიც აქვს, თუმცა ჩემს მანქანაზე automatic selections არ აკეთებს, ამაზე Toyota-ზე აკეთებს, ამაზე არა, რატო არ ვიცი. Და manual selections-ზე გადავიდეთ. Ერთადერთი ამის რაც აი ხმა მომცარო კონტაქტი დამყარდა, რაც არ მომწონს ამის შემთხვევაში არის ის, რომ ცოტა ნელია სხვა დიაგნოსტიკის აი ხა ზოგადად აუტელი მომწონს ძალიან დროს სწრაფია, ლაუნჯიც არ არის ცუდი, ლაუნჯიც ხონია, თუმცა აუტელი უფრო მომწონს, სწრაფია სხვა დიაგნოსტიკის აპარატი რომ აქვს, აპარატები რომ აქვს ძალიან სწრაფად მუშაობს, როგორც კონტაქტის ამბავში, ასევე დიაგნოსტიკის ამბავში, რასაც ამაზე ვერ ვიტყოდი რა, ამას ცოტა უჭირს. თუმცა ნუ იდეაში ხა მიახლოებით $100-იანი ის არის დივაისია და რავი ძალიან ისეთია, ამფასთან მიმართებით ძალიან ნორმალურია, რომ სახში კონდეს და როცა არ გეჩქარება და არ მანქანები არ გისტი, შენს მანქანებს არის არ შეგიქმნის პრობლემას რა. აი გამოირჩევ მანქანას ჩვეულებრივად მარტივად და დიაგნოზში შედიხარ და ავტოსკანს მისცემ რა. და ეხა დაასკანერებს, ამომიყრის იმ პრობლემებს, რაც აქვს. აი ამდენად მარტივია რა, იმის თქმა მინდა რომ აი როდესაც გაქვთ, ანუ თუ ანუ მე ვფიქრობ რომ არ არის აუცილებელი რომ იქ ყველაფერზე რომ წახვიდე რაღაცა, რომ ჩეკი აგინთონ რაღაცა წახვიდე და იქ უსასრულო რიგებში იდგე, რაც სამწუხაროა. შეგიძლიათ ეს თქვენ თვითონაც გააკეთოთ რა დიაგნოსტიკა და მარტივი პრობლემა თქვენ თვითონ მოაგვაროთ. და აი ზუსტად იმის დემონსტრირებას ვაკეთებ რომ რამდენად მარტივია ეხა აი ამის მოგვარება რა, და ეხა ნახავთ გზად აქ. მოკლედ აი ესე იგი თვითონ მოდულს ამოწმებს, ტრანსმიშენი, anti-lock brakes, ABS და რაღაცა instrument panel cluster და ასე შემდეგ, უმრავი მოდულებია აქ მანქანაში. და ანუ აი fault ნახეთ, გააწითლა, ამოაგდო ეს PCM-ზე, body control-ზე და heat ventilation და AC, რაც ძირითადად არის ჩემი პრობლემა რა. Da, so დანარჩენზე რავი არაფერს არ აკეთებს მოკლედ რა. აი დაასრულოს დიაგნოსტიკა. So დაასრულა და ეხლა ნახოთ, ეხლა აქ კონკრეტულად რა ისი გვაქვს, რა პრობლემები გვაქვს რა. ანუ აი აქ შევდივართ კუთხეში, ვაწვევით იმ ფოლთებზე, რაც ამოგვიგდო. Read codes ვაძლევთ. Da, ნახულობთ რომ P100-900 humidity sensor moduli. Humidity sensor moduli არ მუშაობს, აქტიური პრობლემა. Მარჯვენა მხარეს თუ ნახავთ, ნახე, ფიფქი ზემოთ აი active-ა წერია და ნუ იდეაში პრობლემა. ეხლა ვთქვათ რა არის ეს humidity sensor-ი, ან სად არის, ან როგორ იცვლება, ან რაღაცა. გვაინტერესებს. ხო, აი search-ში შევდივართ და ამოგვიგდებს ინტერნეტიდან აი ამ კონკრეტულ თემასთან დაკავშირებულ ვიდეოებს, YouTube-ის ვიდეოებს, თუ ინმეს რამე ჩაუწერია, აი როგორ იცვლება, აი ზუსტად იმავე კოდით რა შემთხვევებია და სურათებზე თუ გადავალთ კიდე, აი აქ ნახავთ რომ აი რა ტიპის სენსორებია რა. აი ეს სენსორია მაგალითად, აი აგერ კონკრეტულად ჩემი სენსორიც აი აგერ არის Chrysler-ი Dodge ერთი სისტემა ძალიან გავს და აი ეს სენსორი რომელიც გაჩვენეთ წაღან რა, ფაქტიურად ეს სენსორია რა. მოკლედ აი ესე რა. ანუ ამ სენსორს ახლა Amazon-ზე გამოვიწერე, მიახლოებით რა $50 დამიჯდა და ჩამომივიდა და ახლა ვაპირებ რომ შევცვალო და სანამ შევცვლი მანამდე მინდოდა რომ ეს მეჩვენებინა თქვენთვის. მეორე იქ მეორე კოდიც პრობლემაც იყო, fault-იც იყო, აი აქაც შევიდეთ, ეს მეორე რა fault-ია, ნახოთ. ესეც ventilation system-თან არის დაკავშირებული, read codes მივწეთ. Da, აი აქ აქაც ამომიგდო recirculation door control circuit open. ესე იგი რაღაცა არ მიეწოდებაო დენიო და მეორე travel door travel range too small. ნუ მოკლედ მეორე პრობლემა არის კიდე რაღაცა. თუმცა აქ არის ერთი მნიშვნელოვანი რაღაც, რასაც უნდა მიეკითხოთ. აი მარჯვენა მხარეს ფიფქების ზემოთ დააკვირდე, დაწერია stored. ანუ stored ნიშნავს რომ ეს არის შენახული კოდი, ანუ რაღაცის პრობლემამ გამოიწვია, თუმცა აქტიური პრობლემა არ არის რა. ანუ პრობლემა გაჩნდა, თუმცა წინ ძველი პრობლემაა რა. ანუ
ეხა ამ წუთას ეგ არ დგას. ჩემი აზრით ეს იმ აქტიურმა პრობლემა, humidity sensor-ის პრობლემამ გამოიწვია ეს და იმიტომ არის შენახული და ანუ ძალიან ხშირად არის საერთოდ დიაგნოსტიკაში, რომ ერთი სენსორი გამოდის წყობრიდან, მეორე სენსორიც და მესამე სენსორიც ინთება, იმიტომ რომ მეორე და მესამე ჯვარედინ გადამოწმებს უკეთებენ ხოლმე რაღაცებს რა. ანუ ლოგიკები ხო ისე აწყობილი, რომ რაღაცები ჯვარედინად მოწმდება, რომ ერთი რომ რაღაც ინფორმაციას აწვდის, მეორე ამოწმებს რამდენად სწორად მიდის ის ინფორმაცია კომპიუტერი ესე მოწყობილია ალგორითმებზე, ხო? და ამიტომაც ეს ახლა ჩემთვის მნიშვნელოვანი კოდი არ არის და ამიტომ ამას არც ვაქცევ ყურადღებას რა. ანუ ჩემთვის ახლა მნიშვნელოვანია რომ ეს აქტიური რაც იყო. აი ეს ბოდი კონტროლის კოდი რომ მოვაგვარო ეს გამოვიწერე ის კიდე ერთხელ გითხარი და შევცვლი მაგას და მეორე ვიდეოს გავაკეთებ, სადაც შეცვლის შემდეგ მოკლედ გავაკეთებ ისევ დიაგნოსტიკას და ნახავთ მეორე ნაწილში აი ეს კოდები, რომ გავასუფთავოთ ეს კოდები და მე თავიდან დიაგნოსტიკა გავაკეთოთ, რომ გასუფთავდება და მოგვარდება თუ არა პრობლემა რა. ეგ არის სულ მეგობრებო, მოკლედ ამდენად მარტივია ეს ყველაფერი და რავი, მე მგონი რომ შეგიძლიათ აი ყოველთვის შეგიძლიათ თქვენ თვითონ გააკეთოთ. მეორე რაღაც, ანუ ყოველთვის როდესაც ასრულებთ დიაგნოსტიკას, აუცილებელია რომ გამოხვიდეთ აქედან, იმიტომ რომ კონტაქტი დამყარებულია როგორც ის დიაგნოსტიკის მოწყობილობასა და კომპიუტერში ორის და აი პირდაპირ რომ გამოიარეთოთ, შეიძლება რაღაც მონაცემები მოქონდეს, ან ქაჩავდეს, ან რაღაცა ის იყოს, ანუ კონტაქტი მიდიოდეს აქტიური ამ ორ მოწყობილობაში ორის და რაღაცა დაზიანდეს რა. ამიტომაც მნიშვნელოვანია რომ გამოხვიდეთ ბოლომდე დიაგნოსტიკის ასე ვთქვათ აპარატი, აი როგორც ფლეშკას გამოაერთ, ფლეშკის გამოერთება ხო არ შეიძლება ლეპტოპიდან პირდაპირ, ხო? ჯერ უნდა უთხრათ რომ გათიშოს ლეპტოპმა კონტაქტი ფლეშკასთან და მე უნდა გამოვერთოთ იგივე თემა აქაც რა. მოკლედ სულ ეგ არის რა. აი ხა მე დავასრულებ ამ ვიდეოს და მეორე ვიდეოში გაჩვენებთ უკვე როგორ წავშალოთ და როგორ გადა ისე ვთქვათ, როგორ შევამოწმოთ თავიდან შეცვლილი სენსორის შემთხვევაში.